რა ლამაზი იყავი ბიჭო, მონაზონის ნამდვილი ისტორია. ლამაზად მინდა მოგიყვეთ, წერა არ იყო ადვილი, ჩემს გულში შემონახული ერთი ამბავი ნამდვილი, სოფლად გაზრდილი ბიჭია, სახელად ერქვა დათია. ჩემ გულმა მისი გულისთვის მრავალი ღამე ათია. სოფლის ბოლოში ვხვდებოდით, ყველასგან გადამალული, ერთ-ერთი ტაძრის ნანგრევთან ადგილი გვქონდა ფარული. გული საგულეს არ გვქონდა, ერთურთი სქერით ვტკბებოდით, მზის ჩასვლა სოფლის ფერდოდან გულის ფანქარით ველოდით. ხანდისხან თვალს შემავლებდა, გულს შრუანტელი გაქონდა, დათას სახელი უბიწოდ, გული ცათუთად დამქონდა. შენ ისევ იმ გლახას შეხვდი? დამიღრიალა მამამ. გული შუაზე გამიყო ენად ნასროლმა დანამ. დედა შეღყვირა სასწრაფოდ, გზად რომ ჩაეწყო საგზალი, ეხლა იწყება ამ ლექსის გულმოსაკლავი ამბავი. ჩამაცვეს ხელი მომკიდეს ურემზე დამსვეს ძალითა, იმას ვნატრობდი ბოლოჯერ, დათა მენახა წამითა. არც დედის მუდარ ამ გაჭრა, არც ჩემი დისა ხვეწნამა, გადაწყდა მთელი ცხოვრება დათას გარეშე მეწამა. გზად მივადექით მონასტრის თვალ უწვდენელსა კარებსა. დედაუები შემომხვდნენ, ცრემლს მიწმინდავდნენ თვალებსა. ხელი მომხვიეს, გადმომსვეს ურმიდან ჩემი ბარგითა, ტაძარში ჩუმად შევედი გულზე მომდგარი დარდითა. მიმოვიხედე, გავოცდი, ჯერაც არ მქონდა ნანახი, თუ როგორ მწვანედ ყვაოდა ტაძრების ირგვლივ ბალახი. გამეცნენ შავ სამოსელში დედაუების ამალა, მონასტრის კარი ჩარაზეს, დავრჩი ფიქრების ამაღა. შვილად მიმიღოს უყველამ, 14 წლისა იქ გავხდი, მთელი ცხოვრებით მონასტრის ერთგულ მორჩილად დავრჩი. ცისკრის ლოცვებიც ვისწავლე, დათას ვუძღვენი ყველა, დავბერდი თმაში ჭაღარაც შემომეპარა ნელა. ვფიქრობ, სად არის დათია? ნუ თუ ვახსოვარ კიდე, როგორი გრძელი გამოდგა ჩვენი ცხოვრების კიბე. ნუ თუ მეძებდი ოდესღაც, ნეტა მელოდი მარად, ნუ თუ ჩემსავით აისხი ეს სიყვარული ფარად. თუ ამ ცხოვრებას დანებდი, დარდით იკალი გული, ნეტა ჩემსავით ინახე ეს წმინდა სიყვარული. 14 წლის აღმკვეცეს, 76-ის გავხდი, დათას სიყვარულს ვეწირე ერთი უმანკო ბავშვი..